ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ირაკლი ყანდაშვილი, მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე, რომელსაც მე ახლა მივესალმები. დილა, მშვიდობის, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ნინო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, თქვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ნამდვილად არ მინდა ისეთ შთაბეჭდილებას შევუქმნათ მსმენელს, რომ ახლა მის ყველა პრობლემას თუ დავას თუ ასე შემდეგ ყველაფრის გასაღებს და გზას ვაჩვენებთ, თუმცა შესაძლებელია ბევრი ადამიანისთვის ინფორმაცია, რომელსაც თქვენ მოგვაწვდით, აღმოჩნდეს სასარგებლო. თავისი მდგომარეობის უფლებრივი, სამსახურებრივი და ასე შემდეგ მდგომარეობის ან დავის მხრივ გაუმჯობესებისთვის. ლაპარაკი არის მედიაციაზე და ლაპარაკი არის კონკრეტულ პროექტზე, რომელსაც საინტერესოა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები უჭერენ მხარს. როგორც ჩანს, ეს საჭიროება, აქტუალობა მათ დაინახეს ამის ხომ, რომ და ასევე ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი მოლოდინი და ალბათ არის კიდეც ამ მხრივ, ესე ვთქვა, ტვირთი გაიზარდა სასამართლოების და იყო ამის მოლოდინი. მახსოვს ამაზეც გულაპარაკი ამ ეთერებში, რომ უბრალოდ ვერაუბა სასამართლო სისტემა ყველა ამ სამოქალაქო საქმეს, რომელიც წარმოიშობა აი ამ COVID პანდემიის ფონზე შექმნილი შრომითი დავების გამო. ისიც მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ადამიანი თავს არიდებს, თუნდაც ხარჯების დროის, არ ვიცი, ყველაფრის გამო სასამართლოსთვის მიმართვას, უიმედობის გამოც ალბათ. მოდით დავიწყოთ თავად ამ პროექტის, ამ ინიციატივის არსის აღწერით, რომ გასაგები იყოს, რაზე ვლაპარაკობთ ახლა. ვლაპარაკობთ მედიაციაზე შრომით დავებში, კონკრეტულად ამ კონტექსტში, ხო? კიდევ ერთხელ მოგესალმებით ნინო, დიდი მადლობა თემი დაინტერესებისათვის. თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ინფორმაცია მოგვაწოდეთ ბოლო სტატისტიკური და ყველა ჯანმრთელობას ვუსურვებ, ყველა ჩვენ თანამოქალაქეს. თქვენის ნებართვით თანამშრომლად აღნიშნულ პროექტს შევეხებით ვისარგებლებ შემთხვევით, რადგან ამ თემაზე სასაუბრო პირველად ვარ თქვენთან გადაცემაში და ორიოდეს სიტყვას მედიაციის რაობის შესახებ ვეტყოდი მსმენელს, თუ შეიძლება. კი ბატონო, ძალიან მოკლედ, დიახ, თუ შეიძლება. მედიაცია გახლავთ ამის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმი 2020 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა კანონი მედიაციის შესახებ, რომლის თანახმად ჩვენ სოციუმს უკვე შეგვიძლია შევთავაზოთ მედიაცია, ანუ ამის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმი, ანუ ნინო, ხარეებს თავად მივცეთ საშუალება, საკუთარი კონფლიქტური სიტუაცია ერთმანეთთან ურთიერთშეთახმებით და მომლაპარაკებით, მესამე ნეიტრალური მომლაპარაკებელი პირის ჩართულობით თავად გადაწყვეტონ. ანუ თუ სასამართლოში მესამე პირი იღებს გადაწყვეტილებას მოსამართლე, მედიაციაში გადაწყვეტილებას იღებენ თავად ხარეები. და შესაბამისად ალბათობა არის მაღალი იმისა, რომ ორივე მხარის ჩართულობით საკუთარ კონფლიქტის გადაწყვეტის მიზნებისთვის მიღწეული შეთანხმებით ორივე მხარე დარჩეს კმაყოფილი. რა თქმა უნდა, თქვენ როგორც აღნიშნეთ, ამ ახალი რეფორმით განიტვირთება ერთი მხრივ სასამართლო, ის მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ და მე თქვენ გეთანხმებით, თუმცა მეორე მხრივ უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის, რომ მედიაციის კანონის ამოქმედება უკვე სოციუმს აძლევს საშუალებას რელსებიდან დაპირისპირების გადავიდეს მოლაპარაკებების შეთანხმების რელსებზე. დაზოგოს დრო ქვენს მიერ აღნიშნული ხანგრძლივადიანი პროცესების ნაცვლად თავად შეთანხმდნენ ნაკლებ დროში და ზოგონ ხარჯი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ორივე მხარე იყოს კმაყოფილი. ეს ოფცია 2020-ის 1 იანვრიდან უკვე ამოქმედებულია. ჩვენ გვაქვს ორი ფორმა მედიაციის, რო უთხრათ ესეც მაყურებელს. ერთი ეს არის სასამართლო მედიაცია, როცა მიმდინარე დავა შეგვიძლია შევაჩეროთ მხარეებმა და მედიატორი ავარჩიოთ, და მეორე არასასამართლო კერძო მედიაცია, როცა ჯერ კიდევ არ აგვაქვს არჩეული აღწრული. ეს ძალზედ მნიშვნელოვანი ინოვაცია არის. მე თამამად ვიტყოდი, რომ ბოლო 10 წლების მანძილზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამართლებრივი რეფორმა გატარდა საქართველოში, რაც მათ შორის იყო ევროკავშირის მოთხოვნა, ევროასოცირების ხელშეკრულების და მხარდაჭერილი, როგორც ევროკავშირის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების და ყველა საზოგადოების მხრიდან საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებსაც უკვლისყოფ, და კერძო მედიაციაში თავად წავიდეთ ხარეები, მანამ სანამ სასამართლოს მიმართავდეთ და თუ მივაღწევთ შეთანხმებას, რა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა იმისა, რომ დრო გვეზოგება და ფინანსები, ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება მიღწეული შეთანხმება, მედიატორის წინაშე მიღწეული შეთანხმება წარუდგინოთ სასამართლოს და კანონიერ ძალაში შევიდეს ჩვენი დამტკიცებული შეთანხმება, სასამართლო ამტკიცებს მას საქართველოს სახელით, და თუ ის არ შესრულდება, ჩვენ სასამართლოში აღარ წავალთ დავის დაწყების მიზნებისათვის და სამი ინსტანცია აღარ ვიდაებთ, არამედ მივმართავთ და მივიღებთ საახსრულებო ფურცელს, და ხარე, რომელიც ნებაყოფლობით არ აღასრულებს მის მიერ ხელმოწერილ თავად მიღებულ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, უკვე მის მიმართ გატარდება აღსრულების მექანიზმები. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაა და ეს უნდა გვეთქვა ჩვენ სვენელისთვის და მაყურებლისთვის. ახლა რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, დიდი მადლობა, ხო, ამ ზოგადი განმარტებისთვის მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, ვიფიქრე, რომ ერთად ასე ვთქვათ არსში აღწერდით. რა შეიძლება აი ამ კონკრეტულ ცოტა რომ დავავიწროვოთ, ხომ, საჭიროება, რაზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ.
დაუფიცრო აუცილებლად COVID-19-მა ძალიან ბევრ მიმართულები დავნო საზოგადოებას, არა მხოლოდ საქართველოს მსოფლიო მასშტაბით. მათ შორის, როცა საქართველოში გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა 2020 წლის 21 მარტს და 23 მარტს იქნა მიღებული მთავრობის დადგენილება 181, რომელმაც განსაზღვრა დასაშვებ საქმიანობა და ჩამონათვალი, მათ შორის თქვენ დამეთახმებით, რომ შეიზღუდა სამართალ წარმოება, ცოცხალი პროცესები. და მათ შორის დღესაც რიგ შემთხვევაში ძალიან ბევრი პროცესია გადადებული და საზოგადოება უკვე ელოდება ახალ ჩანიშვნებს პროცესების. აი ამ დროს მათ შორის იმ დადგენილებაში არ იყო არანაირი მითითება მედიაციაზე, როგორც დასაშვებ საქმიანობაზე. ჩვენ მივმართეთ მთავრობას, საჯარო სამართლის უდუფინ პირმა მედიატორთა ასოციაციამ, მთავრობას მადლობა მხარდაჭერისთვის, დისტანციური მედიაცია იქნა დაშვებული პირველი აპრილის ცვლილებით 181 დადგენილებაში და ვნახეთ, რომ მედიაცია დავუშვით. ამის შემდგომ შევიმუშავეთ ჩვენ დისტანციური პლატფორმა ელექტრონული საქმის წარმოების 21 აპრილს გავუშვით. მხარდაჭერით იუსტიციის უმაღლესი საბჭოსი და მათაც რა თქმა უნდა დიდი მადლობა და 21 აპრილიდან დღემდე ჩვენ ვნახეთ, რომ დაახლოებით 7 შეთანხმება შედგა დისტანციურად მხარეებს შორის. ანუ ეს ძალიან ლოგიკურიც იქნებოდა, იმიტომ რომ მხარეს ყოველთვის აქვს ინტერესი დროულად დამოწუროს თავისი დავა, მით უფრო თუ თავად იღებს ამაზე გადაწყვეტილებას. ანუ გაამართლა ამ რეფორმამაც. აქედან გამომდინარე ჩვენ დავფიქრდით მედიატორთა ასოციაცია მიმართეთ დონორ ორგანიზაციებს, მე დიდი მადლობა მინდა ევროკავშირს და გაეროს განვითარების პროგრამას მადლობა მოუხადო, რომ დაუჭირა მხარი სამთვიან პროექტს, რაც თქვენ აღნიშნეთ და სამი თვის მანძილზე ჩვენ ვაძლევთ სოციუმ საშუალებას უფასოდ მოემსახუროს მედიატორი, თუ მიმართავენ რა თქმა უნდა მედიატორთა ასოციაციას და მე ვისარგებლებ თქვენი ეთერით და გამოვაცხადოთ ხელხას 574-905-110. არ შემიშალ ცხელი ხაზი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 574-905-110. ვინცაც აქვს შრომითი დავა, წარმოშობილი COVID-19-თან დაკავშირებული კონფლიქტური სიტუაციიდან გამომდინარე დამსაქმებელთან. ეს შეიძლება იყოს გათავისუფლება, ეს შეიძლება იყოს გარკვეული ფინანსური დავა დასაქმებულ დასაქმებულში. კონტრაქტის შეცვლა, დიახ. ხელშეკრულებულ ურთიერთობებიდან გამომდინარე, რაც განპირობდა COVID-19-ით და მისი შედეგებით. ანუ მარტი, აპრილი, მაისის შედეგები, რაც კი დადგა მხარეებს შორის კონფლიქტური სიტუაცია, ივნისში, ივლისში და აგვისტოში ჩვენ თავაზობთ მათ უფასო სამედიაციო სესიებს, სამედიაციო პროცესს და ველოდებით, რომ მოგმართავენ და გამოიყენებენ მართლაც ამ უნიკალურ საშუალებას, ალბათ დამეთანხმებით, ნინო. ხო, ვინაიდან ეს პროექტია, არის უფასო ამიტომ, ხო? დიახ. ეს ამ ეტაპზე, აი ეს პროექტია, ეს სამთვიანი შრომი და დაკავშირებით არის უფასო და ალბათ დამეთანხმებით, თქო გეუბნებოდით, ნინო, რომ COVID-19-მა ყველა დააზარა და მარტო დასაქმებული არ არის მსხვერპლი. დამსაქმებელი მსხვერპლი, არც მას არ უნდა ალბათ მაღალი ალბათობით, რომ გაათავისუფლოს ან გაეთავისუფლებინა COVID-19-ით. რა თქმა უნდა, ხო, აი სწორედ ამით დავიწყე ეს თქვენ, მე ვიდრე ჩაგრთავდით თქვენ, რომ არის ვითარებები, როცა უბრალოდ ეს დამსაქმებელიც თავად დასაქმებულია, ხო? ბიზნესის მფლობელია, მას არ მის ინტერესში არ შედის თქვა რაღაცის შემცირება, შევიწროება პირიქით მეტი აქტივობა სურს, მაგრამ არის ვითარება, როცა მას აღარ შეუძლია თქვა გარკვეული ადამიანების შენ ახვა გაჩერებული ეკონომიკის პირობებში. თუმცა არის აი რა შეიძლება ასეთ სიტუაციაში, თუ კი ასეთი ვითარება იყოს შედეგი დასაქმებულისთვის, რომელიც გაათავისუფლეს და აქვე მოვაყოლებ მეორე შეკითხვას, რადგან დრო ძალიან უცებ გარბის ჩვენი საეთერო, 15 წუთი გრჩება დასრულებამდე საუბრის. თუ კი მხარეები, დამსაქმებელი და დასაქმებული, თავად ვერ შეთანხმდნენ და ამისი ვთქვათ რესურსი, მიზეზი, აუცილებლობა ვერ ნახეს, რას სძენს მედიატორი დამატებით მათ, როგორც აი რა შესაძლებლობას მატებს, თუ შეიძლება რომ აკვიხსნათ. აუცილებლად, მოდით ნინო ცოტა შორიდან დავიწყოთ, თუმცა მაგ საკითხთან დაკავშირებით არის. ძალიან შორს ნუწახვალთ, რადგან დრო გაქვს ცოტა. დიახ. 15 წუთი საუბრებიც აკვარისი იქნება, როგორც. არა, კიდევ სხვა არაერთ საკითხია, დიახ. ნახეთ ნინო რა ზიარი საუბარი. მედიაცია ეს არის ხარეთა თვითგამორკვევის პროცესი. ანუ კონფლიქტში მყოფი ორი მხარის თვითგამორკვევის პროცესი არის, როცა ორ მხარეს აქვს საშუალება გაარკვიონ ერთი მეორესთან კონფლიქტის წარმოშობის წყარო, კონფლიქტის გენერირების მიზეზი. სასამართლოში ისინი ამით არ არიან დაკავებულები, სასამართლო მხარეთა ინტერესით არ ინტერესდებას, არა სასამართლოს საქმე. იქ კანონთან შესაბამისი გადაწყვეტილება გამოდის ერთის ან მეორის სასარგებლოდ, ხო? და მედიაციას თავაზობს მხარეებს შეთანხმებას. ორივე მხარის ინტერესზე მორგებული მოლაპარაკების წარმოებას მედიატორის დახმარებით, რომ ორი მხარე ორივესთვის მისაღები ინტერესით შეთანხმდეს. რაღაცა უნდა დავთმოთ, რომ რაღაცაზე შევთანხმდეთ, ხო? მარტივი რა ლოგიკა არის. აქედან გამომდინარე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რას ზენს ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს მედიაცია. ერთი, მხარეების თვითგამორკვევა ხდება,
ისინი ერკვევიან ერთიმეორისადმი წარმოშობილი კონფლიქტის წყაროთი მიზეზით და ცდილობენ, რომ ეს წყარო კონფლიქტის გაანეიტრალო. თუ რა თქმა უნდა მათ ამისი რესურსი გააჩნიათ და თუ რა თქმა უნდა მათ ამისი ნებაც გააჩნიათ. აი, შრომით ურთიერთობებში, რასაც ახლა თქვენ ბრძანებით, როგორც დამსაქმებელს არ შეუძლია იყოს დასაქმებულის გარეშე, ისევე დასაქმებულსაც არ შეუძლია იყოს დამსაქმებლის გარეშე. ამაზე ხო ყველა შეთანხმებული არის. უბრალოდ ხშირად აქვთ კონფლიქტი. კოვიდმა არა მხოლოდ გათავისუფლებები გამოიწვია. მათ შორის არის საუბარი და ძალიან ბევრი დავაარი ამ შემთხვევაში მიუღებელ ანაზღაურებაზე, ან შეცირებულ ანაზღაურებაზე, ხო? ან სამუშაო პროფილის ცვლაზე. მათ შორის არის საუბარი, რომ ძალიან ბევრი მხარეს აქვს კონფლიქტი იგივე რატო გამიშიშვებულებაში და არ გადამიხადა შვებულების თანხა და ასე შემდეგ და ასე არ მქონდა. ანუ მედიაციით რა ჩნდება? აი ამას გეკითხებით. მედიაციით ჩნდება ოფცია. მედიაციით ჩნდება ოფცია. ანუ შესაძლებლობა გაიგოს დასაქმებულმა მიზეზები, დემონსტრირება მოუხდინოს დასაქმებულმა, მათ შორის ყველანაირია იმ გამომწვევი მიზეზის, რამაც განაპირობა ესა თუ ის გადაწყვეტილება მიიღოს. მედიაცია ეხმარება მხარეებს შორის აღდგეს ნდობა. ნდობა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, როცა ერთი მხარე მეორეს არ ენდობა, მით უფრო შრომით ურთიერთობაში და მით უფრო როცა რეჟიმი არის დასაქმების, ერთი მეორეს ერთი ასრულებს მეორე სასარგებლო დაქვემდებარებულ შრომას და ნდობა არა აქვს. შედეგი ვერ იქნება სამუშაო წარმოების ძალიან წარმატებული, ხო, ძალიან მარტივი ლოგიკა. აქედან გამომდინარე, თუ სასამართლოში გადაინაცვლებენ, თქვენ ხომ მეთანხმებით, რომ ნდობა საერთოდ აღარ ექნებათ ერთი მეორისადმი მხარეებს, უფრო დაეძაბებათ ურთიერთობა, უფრო სიღრმისეულ კონფლიქტში შევიდნენ და წლები გაგრძელდება მათი ეს კონფლიქტი და ახლა, როდესაც ეს არის ორივე მხარისადმი გასაზრებელი, რომ ორივე მსხვერპლია ამ COVID-19-ის შედეგების და ნაცვლად კონფლიქტური სიტუაციაში კიდევ უფრო შესვლისა და გაღრმავებისა, თუ აქვს რესურსი და სურვილი, რომ ერთი მეორისა შეინარჩუნონ ურთიერთობა, მოლაპარაკებას ალტერნატივა არ აქვს. აქედან გამომდინარეც ახ, თუმცა რა თქმა უნდა, ცალსახად ეს არ ნიშნავს იმას, რომ მედიაცია პანაცეაა და ყველა უნდა შევთანხმოთ რა თქმა უნდა. თუ ამისი რესურსი გვაქვს, თუ ეს ჩვენ გვინდა და აქედან გამომდინარე, თუ მარტივი ლოგიკაა დამსაქმებელს ნამდვილად არ უნდა კვალიფიციური კადრის ან დაკარგვა, ხო? ან იმ რეჟიმში ჩაყენება, რომ ის იყოს უკმაყოფილო. და რა თქმა უნდა, პროდუქტიულობა შემცირდება დამსაქმებლის სასარგებლო შესაძლებლობის სამუშაოზე. ამიტომ რომ ჰარმონია აღდგეს და ერთი მეორისადმი მხარეებმა მოიპოვონ, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ნდობა, რომელიც ორივეს ინტერესში მდგომარეობს, ჩვენ თავაზობთ ამ თვითგამორღვევის პროცესში ერთმანეთთან კონფლიქტის აღმოფხვრის საშუალებას. კეთილი. ვანო ირაკლი, მსმენელი გველოდება, თუ შეიძლება ვნახოთ რისი თქმა სურს და შემდეგ გავაგრძელო. დილა მშვიდობის გისმენთ. დილამ შვიდობის, მოგესალმებით ქალბატონო ნინო, მადლობას გიგხდით, რომ საინტერესო სტუმარი მოიწვიეთ და მე ასეთი საკითხი მარაეთხელ დავსვით თქვენს ეთერში და ეკნება მიპასუხოს თქვენმა სტუმარმა. აი, როცა იყო კოვიდთან დაკავშირებული დახმარებები, მე არ მაქვს ბუნებრივი გაზი და თხევადი გაზის დაფინანსება ვერ მივიღე. აი ამ საკითხზე რას მიპასუხოს და კიდევ ერთი. აი 1200 ლარიანი დახმარება, რომელიც 6 თვეზეა გასკაცვლილი და ყველა თვეში უნდა მივიღო 200 ლარი, მაგალითად მაისის თვეში ვერ მივიღეთ იმის გამო, რომ თავრობიდან არ ჩამო და აპლიკაციები ასეთ პასუხი მოგცა ბუღალტერიამ და მაისის თვის ხელფასი ჩავარდა და ჩვენ ამ პარალელურად გვაქვს გადასახადები, ხარჯები, ნისიები და ამასთან დაკავშირებით თუ მიპასუხებს ძალიან მადლობელი ვიქნები თქვენი და თქვენი სტუმარი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ეს ჩვენი საუბრის თემას არ ეხება და არც ჩვენ სტუმარს, თუმცა მნიშვნელოვანი იყო რომ გაგვიზიარეთ თქვენი ეს წუხილი კიდევ ერთხელ და ვეცდებით რომ სხვა ფორმატში, სხვა პლატფორმაზე ასე ვთქვათ, გავარკვიოთ და გიპასუხოთ თამაზე ინფორმაციით. დიდი მადლობა ზარისთვის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. გადაცემის ამ ნაწილში დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრებში ვლაპარაკობთ პროექტზე, რომელიც შეეხება COVID-19-ის პანდემიის პირობებში წარმოქმნილი შრომითი დავების მედიაციით გადაჭრის შესაძლებლობას. ორი საერთაშორისო ორგანიზაცია უჭერს მხარს ამ პროექტს და ჩვენი სტუმარი კი გახლავთ საქართველოს მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ირაკლი ყანდაშვილი. აი, თუ კი ამ თემაზე დეტალი მინდა რომ დავამატო, ჩვენ საუბრო თემას, მინ უპირველესად ქალბატონს მინდა რომ გამოვეხმაურო და ქალბატონო სოლიდარული ვარ, საწყენია თუ გარკვეული ტექნიკური მხარვეზები არის თქვენს მიმართ დახმარების მიღების ნაწილში, შეეხმიანეთ საქართველოს მთავრობას, მათ შორის დამსაქმებელსაც და იმეც ვიტოვებ რომ თქვენი პრობლემა აღმოიფხვრება. ახლა რაც უნდა დავამატო, ნინო აუცილებლად ამ პროექტს მედიატორთა ასოციაცია ახორციელებს საქართველოსში მოქმედი უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებში. ეს უნდა მეკითხა, რა როლი აქვთ უნივერსიტეტებს? კი, ნახე, მნიშვნელოვანი არის როლი მათ შორის უნივერსიტეტების. ჩვენ მედიატორთა ასოციაციამ ამ პროექტში მათ შორის ჩავწერთ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებები. ეს ერთი მხრივ არის უნივერსიტეტების ბაზის გამოყენების საშუალება და მათ ბაზაზე, მათ შორის და ჩვენ მედიატორები ყავს ამ სხვადასხვა საუნივერსიტეტო ბაზაზე წარმოდგენილი, ვიყენებთ მათ ბაზას და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს
კიდევ უფრო წარმომადგენლობით ხდის ამ პროცესს, ამ პრო და ისევე როგორც უნივერსიტეტებსაც ერთგვარად რთავს მედიაციის პროცესში. ანუ როგორც სტუდენტებს. სკოლაში სტუდენტებს თამდევი შედეგის სახით. როგორც იგივე სამედიაციო ცენტრებს, იმიტომ რომ დღევანდელ იმ მდგომარეობით მედიაცია არ ინოვაცია. ის ამნიშვნელოვანია ისწავლებოდეს, ის ამნიშვნელოვანია მომავალთაობისთვისაც იყოს ხელმისაწვდომი და ამისი პლატფორმა არის საუნივერსიტეტო სწავლება, ალბათ ამეთანხმები და რა თქმა უნდა უნივერსიტეტები, რომლებიც ერთვებიან ამ პროცესში ავტომატურ რეჟიმში მათ მედიატორთან აქვთ კომუნიკაცია, ხო, მედიატორთა ასოციაციის წევრებთან ბაზა აქვს თავისი სამედიაციო ცენტრის მიმართულებით ნაბიჯებს დგამენ, ვითაც ერთი მხრივ ეხმარებიან რა თქმა უნდა ამ პროექტის პარალელებში მომართულ ბენეფიციარებს, მათ ბაზაზე იღებენ და ემსახურებიან, თუმცა სამომავლოდ სხვა შედეგი არის უფრო მეტად მნიშვნელოვანი. ეს არის ხანგრძლივადიანი შედეგი, რომ უნივერსიტეტებს ჩვენ ვაყენებთ მედიაციის განვითარების ამ შემთხვევაში მხარდამჭერთა რიგებში. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მედიაცია არის ხვალინდელი დღე, ეს არის მართლაც დავის გადაწყვეტის არა ალტერნატიული, არამედ უალტერნატივო საშუალება, რადგან მას რეალურად ძალიან ბევრი დადებითი და პოზიტიური თანზე ეს უნდა იცოდეს მათ შორის მომავალმა თაობამ და ხალხმა, რომელიც ხოლმე პრაქტიკაში შემოვა სხვადასხვა პროფესიის მიმართულებით. და ამიტომაც ხაზი მინდოდა და გამისვა უნივერსიტეტების როლი. მესმის ხო, არა, მინდოდა მეც მეკითხა უნივერსიტეტების როლი რა იყო. და საინტერესო არის, მე კიდევ მიუბრუნდები ამ საკითხს. როცა ორი მოდავე მხარეები გადაწყვეტენ, რომ რაღაც თქვა შეთანხმებისკენ ნაბიჯი გადადგან. ეს უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე არ ვიცი რამდენად აქტიურია თქვენი საქმიანობა, რამდენად ხშირად მოგმართავენ. ახლა 7 შემთხვევა ბრძანეთ, ანუ გადაჭრილი შეთანხმებით. მაგრამ როგორი არის? რა ვიქოთ, არასწორად რომ არ აღიქვათ, ნახეთ, მე ვთქვი დისტანციური მედიაციის. კი, კი, მივხვდი ამ პროექტს არ ეხება. მივხვდი, ამიტომაც ვამბობ. ამ კონკრეტულად ამ პროექტის ფარგლებში რა გამოცდილება გაქვთ? ამ პროექტის ფარგლებში სულ რამოდენიმე კვირა ხო სამი კვირა რაც ეს პროექტი დაიწყო. მომართვიანობა არის, თუმცა შეიძლება მე მეწველოდი პირადად, ნახოთ დავიღოთ სამი თვის თავზე შევაფასოთ. თუმცა თვითონ მედიაციით მხარეთა შორის არსებული კონფლიქტური სიტუაციების გადაწყვეტის სტატისტიკას თუ გადავავლებთ ჩვენ თავს, მე ამასაც სვენელს მოვახსენებ. 2020 წლის 1 იანვარს კანონში შესული ცვლილებებით, ნინო დააკვირდით, ძალიან დიდი ფართო სპექტრი დაექვემდებარა მედიაცია სამოქალაქო დავების. ეს არის ზოგადად შრომითი დავები ინდივიდუალური კატეგორიის, ეს არის არაქონებრივი დავები სრულად, ეს არის ქონებრივი დავები 20000 ლარს ქვემოთ, ეს არის საბანკო კრედიტთან დაკავშირებული დავები, ეს არის ონლაინ კრედიტთან დაკავშირებული დავები, ეს არის საზიარო უფლების გაყოფასთან დაკავშირებული დავები, ეს არის საოჯახო, სამემკვიდრეო და სამეზობლო დავები. და დათქვა ნებისმიერი კატეგორიის დავა, რომელზეც მხარეები შეთანხმდებიან, რომ დათქვა სამხელწარმოებისა მიმართონ მედიაციას. ნახეთ რა მხელა ჩამონათვალია, რაც იმას ნიშნავს, მე თვითონ არ აღმინიშნე, რომ ეს არის დავის გადაწყვეტის უალტერნატივო მექანიზმი. კანონი ამოქმედებულია, ყველა შეეხება და შეეთავაზებააც უკვე ეს, ხო? კი ბატონო, მესმის. კოვიდის ხო კონტექსტს მინდა ისე მივუბრუნდე, ბოდიშს გიხდით, მესმის კი, ანუ ზოგადი ესე ვთქვათ კონტექსტისთვის მნიშვნელოვანია რომ ბრძანებთ ამას. ეს პროექტი მოიცავს მხოლოდ შრომით დავებს, მაგალითად არა ისეთ აქტუალურ საკითხს, რომელზე რაც შეეხება ვთქვათ კრედიტების გამო ურთიერთობის საკითხს სესხებელსა და სესხის ამღებს შორის. ეს პროექტი ეს სამთვიანი არა, თუმცა ზოგადად ეგ კატეგორია დავის, რაც თქვენ ბრძანეთ, სწორედ მაგას მომბობდი, რომ ასევე მედიაცია დაქვემდებარებული არის და მხარეები, როდესაც დაფიქრდებიან, რომ შეუძლიათ ნაკლები დრო დახარჯონ, ნაკლები ფინანსები პროცესში დაეხარჯოთ და იყოს ეს კონფიდენციალური პროცესი, რაც ასევე არ აღვინიშნია, მედიაცია არის აბსოლუტურად კონფიდენციალური. ხო, განსხვავებით სასამართლო, ხო. რა თქმა უნდა, და წამოვლენ ამ მიმართულებით და აქედან გამომდინარე, იგივე თქვენი გადაცემა იმსახურება COVID-19-ის ამ კონკრეტულ პილოტსაც და ამიტომაც ვაწყობთ საზოგადოებას ფართე ინფორმაციას მედიაციის ყველა სახის მიმართულების თაობაზე, რომ მათ მოინდომო და სცადონ მედიაცია, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით. ანუ ირაკლი, ზარი გვაქვს კიდევ, დილამშვიდობის გისმენთ. დილამშვიდობის, მოგესალმებით. გამარჯობა. ასეთი კითხვა. გამარჯობა. ორი სახე ახსენეთ, კერძო მედიაცია და სასამართლო მედიაცია. მაინტერესებს, როდესაც სასამართლო მედიაცია, ანუ სასამართლოში როდესაც არის უკვე საქმე, ეს სასამართლოს დამოუკიდებლად შეუძლია რომ აუცილებლად მედიაციას გადასცეს, თუ ეს მხარეთა მოთხოვნით და ანუ და მათი თანხმობის შემთხვევაშია შესაძლებელი მხოლოდ. დიდი მადლობა ზარისთვის. ქალბატონო, დიდი მადლობა მართლა ზარისთვის. ჩვენ გვაქვს სასამართლო სავალდებულო მედიაცია, ასე ქვია მას, როგორც ასეთი. სავალდებულო, ხო. სავალდებულო სასამართლო მედიაცია და ის ჩამონათვალი, რაც ახლა მე გავაჟღერე, არის სავალდებულო სასამართლო მედიაციის დაქვემდებარებული საქმეთა ჩამონათვალი. თუმცა
ამ კატეგორიის დაობი, რომელიც სასამართლოში შედის, სასამართლომაც ამოწმებს მედიაცია უნარიანობის წინაპირობებით. Რაც იმას ნიშნავს, რომ ეს დავიბი პირდაპირ არ გადაეცემა ავტომატურად მედიაციას და ამას აქვს თავისი ახსნა. Მედიაცია არის ნებაყოფლობითი პროცესი. Убрал все нахуй форматы, арго аксул да амбеври висауброт, динос беври кипа. Сами тут и дакуча. Садац ки синджеро зугадискен цавсулиqavi да амфитоцуро ткен кითხოს რო ამოწურავად უპასუხო, ნახეთ გავთუნო, ნებაყოფლობითი პროცესი არის, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება კატეგორია საქმის იყოს სავალდებულო სასამართლო მედიაციაზე აქვემდებარებული, მაგრამ მე მხარეს არ მქონდეს ინტერესი, რომ მეორე მხარესთან მოლაპარაკება ვაწარმოო და მეორე მხარესთან შეთანხმებას მივახციო მედიაციაზე. არამედ მქონდეს ინტერესი სამართალ წარმოებაში ვიყო. Верен ვერ მაიძულებს რომ ჩემი ნები საწინააღმდეგოდ მე მედიაციაში აღმომაჩინონ და ვალდებული ვიყო რომ ვაწარმოო მეორე მხარესთან მოლაპარაკება. აი ესაა ძალიან მნიშვნელოვანი რომ გავმიჯნოთ ერთ მეორესაგან ჩამონათვალი გვაქვს სავალდებულო სასამართლო მედიაციას დაქვემდებარებული საქმეების, თუმცა სასამართლო ერთი რომ ამოწევს მედიაცია უნარიანობას მხარეების და მათი პოზიციების და მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ მხარეები თავაწყვეტენ მედიაცია შეიძლება აღმოჩნდნენ კიდეც მაგრამ თავაწყვეტენ უნდა დარჩნენ იქ და აწარმოონ ერთმანეთთან შემათახვებელი პროცედურა თუ პირიქით. ხო, თუ კი სრულად ძალიან დარწმუნებული ვარ თქვენ გამარჯვებაში, რატომ უნდა დავთმო? არ მინდა დათმობა, მაშინ ხანდახან ნინო, ერთი დეტალი, შეიძლება მე ვიყო დარწმუნებული გამარჯვებაში, მაგრამ აინც საღიაზრი უნდა გამოვიყენო ყოველთვის მხარემ და დავფიქრდე, რის ხარჯზე და დავამთავრებ ამას გამარჯვებას. მიიღეს თუ არა სხვის მარცხადეს? აბსოლუტურების ხარჯზე და იმ ძალიან იქნება, თუნდაც ჩემთვის სასარგებლო, ხომ არ გამოიწვევს ხვალ ახალ დავას? მეორე მხარისებიდან კიდევ ერთხელ და ისევ ჩემ ვალდებულებას ვიყო დავაში, წლები ხარჯო და ფინანსები ხარჯო. ხომ არჯობი ამასთან დავთმო რაღაცა, მივახციო ისეთ შეთანხმებას, რომ ახალი კონფლიქტი არ წარმოიშვას. აი ამ ოფციას იძლევა მედიაცია. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ის. დრომ თლა დამოგვეწურა, ერთ კითხვას დავსვამ, მაინც აი უფრო მკაფიოდრო ისევ დავუბრუნდები. COVID-19-ის კონტექსტს, რა შემთხვევაში, აი მაინც რომ უკარნახოთ, თქვა შეიძლება ადამიანი არის პრობლემა აქვს, არის შრომითი, ესე ვთქვათ, დავა და ვერ ხვდება რომ შეიძლება მისთვის იყოს ეს სასარგებლო. აი რა პირობებია, რამდენიმე რომ ჩამოთვალოთ, კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, ერთ წუთს გაძლევთ, რა პირობებია ის, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს შრომითი დავა, რომ აზრი ჰქონდეს მედიაციაში ჩართვას. დიდი მადლობა. ამ პროექტის ფარგლებში ივლისის მანძილზე და აგვისტოს მანძილზე. მოგმართეთ, ცხელი ხაზი გამოიყენეთ 5 7 4 9 5 10-ი და დაგვიკავშირდით და ოპერატორი დაგაკვალიანებთ როგორ უნდა ტექნიკურად მოგმართოთ. თუ თქვენი დავა არის შრომითი კატეგორიის, თუ თქვენს დასაქმებულსა და დამსაქმებელს მიმართა ორივეს, თქვენ შორის ურთიერთობა არის დაძაბული და კონფლიქტში ხართ აღმოჩენილი, მაგალითად სახეზე არის COVID-19-ის თვეებიდან გამომდინარე მარტი, აპრილი, მაისის შედეგად, ან შრომითი ურთიერთობის შეწყვეტა. მარტივია, მე მგონი და პირდაპირი რჩევაა, ხო ნინო? თუ შეწყდა შრომითი ურთიერთობა, ან შეწყდაში მოგაყოლად დამსაქმებელმა, ხო? ან რეორგანიზაციაში მოგაყოლად დამსაქმებელმა და COVID-19-დან გამომდინარე ფინანსური მდგომარეობაზე არის აქცენტი მის ეფერდან გაკეთებული. ეს კატეგორია არის, რა თქმა უნდა, უნარიანი, რომ მოემართოს ამ პროექტს. თუ ამ სამი თვის მანძილზე მარტი, აპრილი, მაისში დამსაქმებელმა თქვენ მიგაჩნიათ რომ უკანონოდ გაგიშვათ უხელფასო შეგულებაში და თქვენ გინდათ რომ ამაზე დავა აწარმოოთ, მობრძანდით და იქნებ მორიგება სინჯოთ დამსაქმებელთან, ხო? ესე ძალიან მარტივია. დიახ. მარტი, აპრილი, მაისის მანძილზე ხელფასი შეგიმცირდათ დასაქმებულს და დამსაქმებელთან გინდათ ამაზე აწარმოოთ დავა, ან თქვენი ნება მიგაჩნიათ რომ არისო გამოვლენილი არ ეთანხმებოდით და ასე შემდეგ და გინდათ რომ ის თანხა მიიღოთ რაც დაგაკლდათ. ასევე მოგმართეთ ორივე მხარე, მოგონდეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ მედიაცია ერთ მხარის საფუძველზე ვერ წარიმართა. ორმხრივია ხო მოლაპარაკება? რა თქმა უნდა. უნდა შეთანხმდეთ და მოგმართოთ და თქვენ მიიღებთ უფასოდ სამედიაციო სერვის ივნისი, ივლისი, აგვისტოს თვეების მანძილზე. ნინო, ამაზე მარტივად და ნათლად როგორ შემიძლია კიდე გითხრათ? ხო, კარგად იყო ჩამოყალიბებული. დიდი მადლობა და მნიშვნელოვანი რაც არის ასევე კონფიდენციურობა ამ პროცესის, მე ეს ნაწილი, ესე ვთქვათ, მგონია რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხიბლი ამისი. ძალიან პირატესობაც არის გარდა იმისა, რომ ხიბლი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ბატონო ირაკლი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირაკლი ყანდაშვილი საქართველოს მედიატორთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი და ლაპარაკობდა პროექტზე, რომელიც შეეხება შრომითი დავების მედიაციას, COVID პანდემიის კონტექსტში წარმოქმნილი შრომითი დავებისა და რადგან ეს კონკრეტული პროექტია, ის იქნება მედიატორის მომსახურება იქნება უფასო და ხსნიდა არს. სწორედ ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ყურადღებისთვის ჩვენს მსმენელებს. Ma
საუბრებლებს. Რადიო თავისუფლების დილის საუბრები იყო ეთერში. ვუძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა ლეჟავა და დიმიტრი მახარაშვილი იყვნენ გადაცემის რეჟისორები და გეტყვით, რომ მე გემშვიდობები დაახლოებით ორი კვირით და გადაცემა დილის საუბრები გაგრძელდება. Მას გაუძღვება ჩემი კოლეგა, გამოცდილი ჟურნალისტი რადიო თავისუფლების და თქვენ კარგად იცნობთ ჩვენი მუდმივი მსმენელი ნონა მჭედლიშვილი და ორ კვირაში დავბრუნდები. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.